ოზურგეთში გაზეთ ალიონის რედაქციის შენობაში ცეცხლის წაკიდების ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ინფორმაციას ამის შესახებ თავად გაზეთის ადმინისტრაცია ავრცელებს. ირკვევა, რომ გუშინ უცნობმა პირებმა ხანძრის გაჩენის მიზნით გარკვეულ სითხეს ცეცხლი წაუკიდეს და რედაქციის ფანჯარაში პოლიეთილენის ბოთლით საწვავით შეასხეს. სროლის შემდეგ ხანძრის კერა არ გავრცელებულა და შენობასადაც სტატისტიკის გურიის სამართველო, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის თოჯინების თეატრი, განათლების მუშაკთა პროფკავშირები, გურიის მუამბის რედაქცია და სხვა დაწესებულებებია განთავსებული და წვას გადაურჩა. მიყენებულია გარკვეული მატერიალური ზარალი. შემთხვევის ადგილას სახანძრო სამაშველო და პოლიციის ეკიპაჟები მუშაობდნენ.